Alerti sirtulis miuhedavat, da miuhedavat imisarom, ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს კრიტიკული მედიის გაჩუმებას სხვადასხვა გზით შეფერხებას. Ჩვენ მაინც ხშირ შემთხვევაში ვახერხებთ იმას, რომ ამბები რაც ხდება ამ რეგიონში და ამბები რომლებიც ეხება აქ მცხოვრებლებს, გადავცეთ ისე მაყურებელს, რომ იყოს შელამაზების გარეშე ისე როგორც არის რეალურად. Გვაქვს ჩვენი ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტი, გვაქვს ადგილობრივი მუნიციპალიტეტები, ასევე თავიანთი ბიუჯეტებით და ერთ სიტყვით ძალიან ბევრი საქმეა, ძალიან ბევრი кейსია შესასწავლი, ასე რომ ვთქვათ, ხო, და ძალიან ბევრი ინფორმაცია მისატანი ადამიანებამდე და იმ პირობებში, როდესაც ზღვა ინფორმაცია ვრცელდება და როცა ტყუილ მართალი სად არის, ამის გაგება არის ძალიან რთული, ხო, ადამიანებისთვის, მით უმეტეს ამ სოციალური ქსელების პირობებში, აი ჩვენი ფაქტჩეკის ერთ-ერთი მიმართულება ესეც არის, რომ აი დეზინფორმაციასთან ვიბრძვით და ვცდილობთ, რომ ადამიანებს უფრო მეტი გავაგებინოთ ამ მიმართულებითაც რა, რომ სარწმუნო რა არის და სარწმუნო წყაროებს რო ენტონ. Რომ არა რეგიონული მედიები ხშირად ცენტრალურ მედია საშუალებებს, მათ შორის ცენტრალურ ხელისუფლებას არ ექნებოდათ იმის შესაძლებლობა გაიგონ რა ხდება ადგილზე, როგორია ადგილობრივთა ყოფა, ყოველდღიურობა. ჩვენ გვაქვს ასეთი რუბრიკა კვირაში ერთხელ, რომ არა TV25, და ამ რუბრიკის მეშვეობით ჩვენ მაყურებლებს უკვე კონკრეტული მაგალითების საშუალებით ვუჩვენებთ ჩვენს მიერ ერთი კონკრეტული თემის გაშუქების მერე რა ტიპის რეაგირება იყო, ან ერთი კონკრეტული სოციალურად დაუცველი ადამიანის ოჯახის ცხოვრება როგორ შეცვალა ერთმა რეპორტაჟმა. ასეთი ბევრი მაგალითია, რის ფონზეც ჩვენ გვაქვს იმის განცდა ხშირად, რომ მცირე მედიები, რომლებიც უნიკალურ კონტენტს ქმნიან, ადგილობრივებისთვის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ჩვენ ადგილზე უკეთესად ვიცით, სად რა ხდება და გარკვეული პერიოდის შემდეგაც გვახსოვს რაღაც кейსი, რაზეც ვიმუშავეთ და იმის გახსენება და იმის გადამოწმება ისევ შეგვიძლია. აი მაგალითად ბოლოს რაზეც ვიმუშავეთ ჩვენ, ეს იყო ბათუმი ავარიული სახლების გარეშე სახელმწიფო პროგრამა, რომელშიც აი მე კონკრეტულად, როდესაც ამ თემაზე ვმუშაობდი, აღმოვაჩინე რომ ორი ტენდერის ფარგლებში ერთსა და იმავე მისამართზე ერთსა და იმავე სახლს ჩაუტარდა რეაბილიტაცია გამაგრების სამუშაოები და ორივეჯერ თითქმის თანაბარი თანხა დაიხარჯა და როცა ჩაუღრმავდები თქვათ იქ დოკუმენტაციას, ნახავთ რომ ისეთი სამუშაოები შესრულდა მეორე ჯერ გამოცხადებულ ტენდერში და ხელშეკრულებაში, რომელიც პირველ ხელშეკრულებაში უნდა განხორციელებულიყო ფაქტობრივად, და ასეთი кейსები აჩვენებს, რომ სადღაც ფული არასწორი მიმართულებით იხარჯება და არ კეთდება რაღაც სწორად, და ამაზე ცენტრალური მედია არ იწყებს საუბარს, ხო, ადგილობრივი მედია რო რაღაცას გავაშუქებთ, ასეთ შემთხვევაში ეს თემა შეიძლება წაიღოს უკვე, ხო, ცენტრალურმაც და მერე გახდეს სხვა უფრო საყოველთაო, მაგრამ ჩვენ აქვე ვართ, მიხვდით, ანუ ყოველ წუთში რაღაცა ის მაჯაზე გვიდევს ხელი, ასე რომ ვთქვათ, და ამიტომ მგონია რომ ჩვენი როლი და ფუნქცია არის უცვლელი, აი უალტერნატივო არის რა ადგილობრივი მოსახლეობისთვის.